Брюссельში ჩემი ვიზიტის საჯარო გამოსვლების თუ დახურული შეხვედრების უმთავრესი თემა გახდა თახალგურის მიმართულებით შექმნილი მდგომარეობა, გადასასვლელის გახსნის აუცილებლობა. Დღეს არის გარკვეული მოძრაობა, ადამიანები არიან მოლოდინში იმისა, რომ ექნებათ გადაადგილების შესაძლებლობა. Ძირითადად პენსიონერებზე ვსაუბრობთ, რომელთაც ოჯახების ნაწილი ყავთ იძულებით გადაადგილებულ პირთა დასახლებაში, წერომანში, გარკვეული ვადით გადაადგილებაზე. Ბუნებრივია, ეს არ არის ის შედეგი, რომელიც უნდა დადგეს აუცილებლად, რომ უპირობოდ და სრულად გაიხსნას ეგრეთ წოდებული გადასასვლელი პუნქტი და იყოს გადაადგილების თავისუფლება შეუზღუდავი, მაგრამ აი ასეთი ზომაც კი თქვენ წარმოიდგინეთ, არის უდიდესი შეღავათი ხალხისთვის, იმიტომ რომ ისინი უკვე ხუთი თვის განმავლობაში არიან ჩაკეტილი ფაქტობრივ ტყვეობაში მართლმსაჯულების მიღმა, რაც სასიცოცხლოდ მნიშვნელოვან ინტერესებს უქმნის საფრთხეს. Რა თქმა უნდა, არის კარგი, რომ ამ კონკრეტულ ადამიანებს ეხლა აქვთ გადაადგილების შესაძლებლობა. აუცილებელი იქნება, რომ ყველა მსურველს ჰქონდეს გადაადგილების შესაძლებლობა და რა თქმა უნდა, შემდგომ აღარანაირი დაბრკოლება იმისა, რომ იმოძრავონ, დაუბრუნდნენ საკუთარ სახლებს და ისევ გადმოკვეთონ და ასე შემდგომ. დღეს ვესაუბრე ჟენევის თანათავმჯდომარეებს, კერძოდ ევროკავშირის სპეციალურ წარმომადგენელს და მის გუნდს. ჩვენი საუბრის მთავარი ერთ-ერთი საკითხიც სწორედ ახალგორის მიმართულებით შექმნილი ჰუმანიტარული კრიზისი გახლდათ და ისინი, ისევე როგორც სხვა ჩვენი პარტნიორები გაეროდან და ეუთონდან, არიან მაქსიმალურად ჩართული იმაში, რომ სწორედ გადაადგილების თავისუფლებას არ შეექმნას დამატებითი რისკები. აუცილებელია მისი აღდგენა და ამავდროულად აუცილებელია იმ გამოწვევების დაძლევა, რასაც ადგილი აქვს მაგათაც ნელისის და ჩორჩანას მიდამოში. ის არის უსაფრთხოებასთან და ასევე ჰუმანიტარულ გამოწვევებთან დაკავშირებული საკითხი, მაგრამ ორის ჩაბმა ახალგორთან ჩორჩანას საკითხის ჩაბმამ სრულიად დაუშვებელია და მოსახლეობის მძევლად დაყვანის ფორმით გარკვეული სხვა მიზნების მიღწევა, ესეც ვფიქრობ, ყველასთვის ნათელია. Მოდით ჩვენ ეხლა მუდმივი ვართ და მუშა რეჟიმში, რომ ადამიანები, რომლებსაც გადაადგილების შესაძლებლობა მიეცა, ოჯახებს შეუფერხებლად დაუკავშირდნენ, მათთვის ეს უდიდესი რამ არის, ეს ელემენტალური გახსნილობაც კი და იმედი მაქვს, რომ უფრო მეტს ექნება ეს შესაძლებლობა დღეს და მომდევნო დღეების განმავლობაში.